Siyahlık axali fermerlebistvis dğeidan dedoplis qaroshi khorba sabazro ghirebulebaze upro dzura chaabaraben gadeqoteleba soplis meurneobis ministrma kakhal fermereftan gamartlo shekhodraze miigo mzadeba marsvolis asaghebat ukve daqebulia kakhetchi tsals khorblis did mosavol tselodebian თანამედროვე სტანდარტებით შექმნილი 7 კომბაინი დედოფლის წყაროს ფერმერთა მომსახურების ცენტრში რამდენიმე კვირის წინ ჩავიდა. კახეთში წელს ხორბლის უხმოსავალსელიან, რისთვისაც რეგიონში სამზადისი უკვე დაწყებულია. ხორბლის მოსავლის ჩაბარება კახეთში წლების განმავლობაში პრობლემა იყო. მოსახლეობა რამდენიმე ტონა მარცვლეულის რეალიზებას შესაბამისი კომბაინებისა და ქარხნების დაბალი მოთხოვნის გამო ვერ ახერხებდა. დედოფლის წყაროში არსებული პრობლემები სოფლის მეურნეობის მინისტრმა, წისქვილ კომბინატების ხელმძღვანელებთან, ხორბლის მწარმოებელთა ასოციაციის წარმომადგენლებთან და ფერმერებთან ერთად განიხილა. გვექნება ყველა ინფორმაცია, რა ხორბალი აქვს, რა რაოდენობა და ჩვენ გლეხებს პირდებით რომ შევიძენ ხორბალს აი იმ ფასებში რაც მოლაპარაკება. საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს დახმარებით კომპანიები ხორბალში ფერმერებს მის საბაზრო ღირებულებაზე მეტს გადაუხდიან. დღეისათვის მსოფლიო ბაზარზე ხორბლის ფასი 40 თეთრია. ყოველ სამშაბათს შევთანხმდით, რომ გამოცხადდება ერთი კვირის ფასი, ჩაბარების ფასი მსოფლიო ბაზარზე ტენდენციებით მიმდინარე ტენდენციებიდან გამომდინარე. ამასთან ჩვენ გაღებული მიმართულება, რომ ქართულ ხორბალზე გარკვეულწილად უფრო მეც გადავირთით. საშემდეგო შეგარებით ეს უკეთესი მოსავალი მოგვიდა. აქამდე რაღაც პრობლემები იყო ფასთან დაკავშირებით, წელს შედარებით უკეთესი ფასები იქნება, უფრო მეტი ალბათ რაც მსოფლიო ბაზარზე იქნება ხორბლის ფასი. სად რა ქვა, რა გვექნა, ვისთვის მეგვეყიდნა, ხო რა ქვა, ყველაფერი ხარჯებთან იყო დამოკიდებული. და დღევანდელი შეფედრის შემდეგ უკვე პრობლემა მოხსნილი გვაქვს და ჩაუბარდება ხორბალი. 30 გექტარზე გვეთესა ხორბალი და 100 ტონასა, რა ქვია, 100 ტონა ხორბალი ჩაუბარეთ 51 კაპიკად. შეხვედრის შემდეგ საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრი მოსავლის აღების პროცესს დაესწრო და ხორბლის ხარისხი თავად შეამოწმა. სოფლიურად უფრო სწრაფად მოხდება მისდაბინავება და პრაქტიკულად ყველა ქართული კომპანია, რომელიც არის ამბაზაში წარმოდგენილი, შემოვა თვითონ და ბევრად უფრო სრაფად, ბევრად უფრო ხარისხად, ბევრად უფრო მაღალ თანხას გადაიხდის ინტერესებო. სხვა პერიოდში წელს ისინი გადაიხდიან უფრო მეტ, ვიდრე ეს არის მის მსოფლიო ბაზარზე. კახეთში მარცვლეულის მოსავლის აღება უკვე დაწყებულია. რეგიონში მალე დამატებით ტექნიკასაც ჩაიყვანენ.